დავაი უფში, დავიწყეთ. ეგ არის? ხო. ბაჭი, შენი სიცილები არ იქნება? არა, შორსდა. აი, თამაში. ხმები გესმის? იქაც თალკე ოთახში. ძიში. წყალს დაუდებ და საჭმეხს თუ? არა, ვერ დავინახოთ ეს ძიძა, თაკი ძღნერებს. მაგრამ იქ შეიძლება გვანიშნოს ეს რაღაცები. არა, უშ გვექნება. გამარჯობათ, მეგობრებო, მოგესალმებით წინაზე. კალატოზმა დაიწყო, ეხა მე დავიწყებ, მაგრამ თავი სამყარი ყოველთვის კალატოზი დარჩება, ანუ. ეხა რაღაც ფრაზა გამახსენე, მაგრამ აქ არ ვიტყვი. ის არის. რაღაცები არის, რაც ჩვენ გამოგაქცევა და არ ამბობ ხოლმე. გემრიელი ადამიანი ყავს დღეს თუმრად, არ ჩვენ არ გვიჭამიან. ჩვენ კიდე. რაღაცა კანიბალები. კანიბალები და ეს გემრიელი ადამიანი. ძალიან კარგი ხორცის მქონე ადამიანი. ბიჭო, თან როგორ არის, იცი? ქონიჭლე რო არის და? ხო. აი ეგრევე. ამას ეგრევე უყვარს. აი მე სამი ფენაზე მეტი თუ არ არის ვერაცა, მართლა. გემრიელი კაცის სახელი ყველა მიცით ხე ისედაც, მაგრამ მაინც ომარი Go Let's Play ჩვენ მეგობარი. გვეწურა. ანუ Go Let's Play, ანუ წადი, დროზე ჩართე. წადი. წადი ჩართე ითამაშე. ოლი, ნახე, კოჭი გააგორე. კოჭი გააგორე. მაგის ინგლისური ვერსია იყო ეგ. დღეს სხვადასხვის აი ამ პოდკასტის ჩაწერის დღეს ახლა არის არა, დღეს ყונה მოხდა, ეგ უნდა თქვა, ძმაო, სპონსორებმა რომ გაიგონ, აქ რა ხდება გარშემო არ უშენ. პანელი თავზე დაეცა, კაც უდათ არის. კამერები მიწა შეფლობდა, აგერ საძიურ, ანუ სკამზე არ ვძივარ. ბამბუკზე ვარ და ნენა მაღალ მივდივარ. ეს კაცი საკიდან ისის. აგერ განათები ეცემოდა, 2 საათი ვაწყობდით, მე საათ შევყლეს ვიყავი და უგიანე 1000 რაღაცა მოხდა. და პარალელურად არის ესპანეთი შვეიცარია ახლა და აა და ეს საკადის. ეს რაღაც გამიკეთეს ამ გადაცემაში და არ ვიცი. ხელფასის გაორმაგებას მოვითხოვ ალბათ შემდეგ. კომენტატორ კაცი აიქუნა ეცი. ანუ საშუალო ისურ მეცადინეობდა ეხა გაიტანა გამოიტანა გაძურა გამოძრა მიზი ხარ აქ და რაღაცა რომ კიდე ეგ არ გირჩევნია ა ჩვენ ვართ სტადიონზე მე ეგრე ვიცი და ლოკომოტივის ბაზაზე ვართ საგურამოში ძალიან კარგი საშუალო ძალიან ბალახი ჰაერი არა ის არის კარია და კაი ბალახია აი როგორი როგორი სამწადა როგორი ვაიბი მოდის იცი ვინ ვაიბი ქართულად რა ქვია მაგას ანუ როგორი აურა აურა დიახ ხცოდნია ანუ როგორი ვაიბი მოდის იცი აი რაღაცა ხინკალი უნდა დავაყო. კი კაცი ერთხელ გაიცეოდა. არა. დღეს ბოდიში მინდა მოგიხადოთ, მერაფსეფაშვილი ისევ არ მოვიდა ჩვენთან სტუმრად. აა მინდა რომ მერაფსეფაშვილიც მოვიწიოთ, რა. იყოს ბოდიში იყო რა ვიცი. უარი გითხრა. არა, არც მისულართ, არა. რაც შეეხება დღევანდელ თემას ჩვენ სასაუბროს, ომარ ძალიან საინტერესო თემაა. მართო Go Let's Play. როგორც თქვენ ძალიან საინტერესო თემა გვაქვს დღეს. არა, ეგ სამივე ისეთ პონტი დაიბნევით რა. ეს თავი წავყარა და მაგარა იჯაგრება ხოლმე, როცა მიდი, მიდი ძმა. ხო, დავა. ხარმი აღარ ვიტყვი. ახლა, ახლა, დავა. ძალიან საინტერესო თემას ვსაუბრობთ თქო დღეს. დიახ. რა ძმა? ჩვენ თემა დღეს არაფერი. არაფერი. როგორ სპონსორია, არაფერი. დედის ტყონელია, რა? მე მოვიგონე. ა ჩიკო, მომის ნიკოპსი. ომარ, რახან სტუმარი ხარ? ამოიღოს, მოდი არ ამოიღოს. არ ამოიღოს. მახა რატო დაგავიწყდა? აა, ჩვენი დაგაგვიანდაო? რატო დამოგვიანდა? ეხავე არ დამოგვიანდა. ჩვენი პოდკასტის წარმოდგენია კროკობეთ.com-ი. ეს კროკო. კროკო ყავს აი. კიტაკოპლიამიგა. ასე და გამოძურეს რა, ანუ მაგერს ამბობს კროკოს. აა, კროკო, არა, ჩვენი იქ ხო თქვითო ჩვენი ფულების ჩასხმელა, ჩვენი პოდკასტის წარმოდგენია, კროკომეთქონი წარმოგიდგინეთ რა. ანუ ძალიან მარტო ციფრ, ანუ არ უნდა twin თქვა. რატო და აი ხო, ვსო, რატო დააგვიანო? იმიტომ დავაგვიანე, რომ ყალე Google Map-მა მინდა მიმართო Google-ს და თქვენი დედას შევეცი. Google Map-მა ის არის. აურია. Google Map-მა ჯობია თქო გაიგებენ. ალესდემ კიდია, მეზე, აი ეს ხო იყო. YouTube-იც მაგათია. აი ა YouTube-მაგათია. YouTube-ის დედას შევეცი, რა პრობლემა? არა, არა. არაფერი. ჩვენ ვერ მიჯნებით მედაომარი. აი ხო იყო შემოსახვევი. აი შემახვევინა, ცხეთა მომატარა და ისევი გამომიყვანა. არა, მე როყლევარ და ეგ არ ვიცი იქ უნდა შევქო გავიგე, მაგრამ გურისთვის არსებობს ბუბეთ, ხო? და ამიტომ დამაგვიანდა, ბოდიშით მიჭებ. ხო, როდის დაიწერა გრენდომთან ალბათ მიხვდებოდი რა. წეგან ჩააგდო, ეტყობა გაკრული შენთეგრე წეს ხომე. აა ამერიკელებს ფეხბურთი ვინასწავლავ, ეგეთ კითხვა. დედა. დედა. მაგრამ მაგათ მოჯახის წერობა არ იცი, ხო? ეს ვერსია გაქვს? ხო, იგია ომარ, ძმაო, მე ეგრე ვიცი, რომ ამერიკაში 18 წელს გახლავში გავიგე. ძირთათი ამერიკელებს ფეხბურთი ვინასაა? მე აბაროც უღებენ ბავშვი. ამერიკული ფეხბურთი ხვარი გულისხმება. დაგერთულებინ და ამერიკელებს ფეხბურთი ვინასწავლა? ამერიკელებს ფეხბურთი არ იციან. როიცოდე ეს არის თ. აა ეს არის ახალ დამწერლობა მივიღეთ და აი ეს არის წერა არის აი ეს არის თ აი ნახე ეს არის ახალ დამწერლობა. მე ამოანათე რა. აი რო გიკვირდათ ხომ რენდოზენს რა რანერად ბლუკუნებო. აი
ხახი ხო? ხო, თუ არის აშკარად. ხო, თუ არის. მე 90-იანებს გქურდები რომ 20 წელს დრენ ხოლმე, ესე ეგრეთ წეს. ანუ ეს კაცი რატომ მოიყვანეთ ეხლა? უთხარი, არ უნდა უთხრა? აა, ომა, რატომ მოიყვანეთ ეხლა დღეს? ეხლა რა ხდება? გიგითხრა, მაგრამ არაფერი ისეთი და რაღაცა, მაგრამ რაღაც თემები აინტერესებს. ფონდის ფული გაქვს დასადები. 3 ლარი? 25 ლარი და შეშის გაქვს 1 მე შოკის 5 ლარი. დიახ. ხო, მოხი ბუზი მეღვა. შეშ, ახლობელი, რატო უხელის ბუზი? ხელზე საკუთარი ბუზი. ომარ სხვადასხვაში უნდა აღნიშნო, რომ ყველა გადაცემაში, რამე სტარტაპი თუ არა, პირველ გადაცემას დებენ, ვინ მოიწვიოს სტუმრად რო ეკითხებიან? ომარ. ხო, Google-ის Play არის, პირველი 100 კომენტარიდან 98. და მე ასე. მეორე საფაში. მადლობა მეგობრებო. ხო და ანუ ომარს ყველგან ეთქვენ ძალიან უყვარს ხალხს. ან შენის თქვენ გინდა რა, ომარ იმიტომ მოიწვიოთ, რომ კომენტარებში დაგვიწერეს, ბიჭო? ჩი, არა, ომარ არ დაუჯეროთ, ნო. აბა რა არის ეს მითხარი? სიყვარული და გახარება და ერთობა და ჭიქა. კარგი, ევროპის გურძერას გეტყვი. ევროპის ჩემპიონატის თემას რო არ აუწდეთ, ანუ ხშირად უწდებით ხოლმე. ვის? აა, მე მომეთქანა საფრანგეთს გავარდა. ხო, საფრანგეთს გავარდა. მოსწყნიათ? ეს ერთი რაღაც ხო წააგე უკვე. რა წავაგე? ეხლა რა მოგწე? რატო გავარდა? პენალტებს რო გაგიტა ყველა გუნდი. რატო გავარდა საფრანგეთი? ჰა? რატო გავარდა საფრანგეთი? უ გეყურებინა თამაში და кайფი. ანუ მიზეზი რა იყო ვაფშე? ეგ თამაში დადგმული იყო ეს შეამჩნიეთ, მაგრამ მიზეზი რა იყო? გამაზული. შეამჩნია, მიხდი. დიდი ფული, ვისედო? საფრანგეთის წაგებას. ჭყონიას პორტუგალიის ძინავდა გედო და შენ არ ვიცი. შენ გედო? და უყურე? არა, იმან რომ დაინახე ხო წერია სია საძმე ფურცელზე ტოპ მიძდადო რა, თანხები და იქ რომ წაიკითხა მახარაო იმან. ეხა ნახე, როგორ ეხა განახე მომის განადგურებას ორ წამში. როგორ დამთავრდა თამაში? ჰა? ალეზები ფული ჩამეიწყა რა მშენობა. ანუ მაგხელ ფული გედო და თამაში არ უყურე? ანუ 2-1 დამთავრდა. 2-1 დამთავრდა. და რა გეწერა შენ? რას გეწერა? ანუ რაღაც კოეფიციენტი. საფრანგეთის წაგება მეწერა. წაგება ესე უბრალოდ ესეთ კოეფიციენტი არის? აა, ეგ შენ ღარიბები დებთ ეგრე. მიდის თემა იქ უკვე ისია რა. ღარიბები დებთ ეს რაღაც ერთ წერტ, თორემ მე დავრიკავ და ვეუბნები. საფრანგეთის წაგება, ესე საფრანგეთის წაგება. მე ზირთად დროში რომ წავუგია. მე პენლებში წააგო, რა მნიშვნელობა აქვს? ზირთად დროში წაგება ცალკე იდევა, როიცოც. ანუ ფრიბის როლი ინფორმაციით რომ არის. შენ ცოდნოდ და ეხითხოდე რომ საფრანგეთის კი არა, შვეიცარიის გასვლაზე წერაო. გასვლა რა კაცო, საფრანგეთის წაგება. საფრანგეთის წაგება ტოტალიტარული მანახე, სადაც საფრანგეთის წაგება ესე წერია. ან ტოტალიტარში არ დამიდია. ხელზე მომაზაო. ჩვენი სპონსორია კროკობეთ.com. მიბაძეთ მახარა, სხვა მართალია კანონით იგზალება, მაგრამ არა, აქ ქვეყანაში თურქეთში მომაზაო ხელზე ძმო. კაია. მივდივარ გავიმაზები და მოვდივარ, ანუ აქ კანონმდებლობა მიგზავნოს. ვერ დაჩაგრა მოკლედ. ები. ომარ მიგოვა. არ უყურავს ჩვენ დიდოს. ჩვენ დაკავდეთ. ეგ ინ გავარდა, ეგ მაინც ის პოზიციაში. გორია ყავდა აქ, თამაში როქონდა. აქ იგი და ჩემი. იქ თამაში იყო ლორი აქიშდა ძმო. ისინი კითხა ლორიასა და რიოს აეჭვა. ყველაზე არაფერს შეხოს. მაგრამ ეხა ბელგიას რა. ნოი. ამ თამაშსაც მას როგორ მგონი? ბიჭო, არა და როგორი ვიდი გაქვს? იო, მაგრამ ვაფშე ინტერნეტით შეშო, შენ ფეხბურთი იმენა გევასება და ფეხბურთი მევასება. აი იმენა შენ ფეხბურთი რა. თამაში. ჭყურება არა რა. ჭყურება არა, იმიტომ რომ აი ზოთა ისე უყურებ რა, კომერცია რა. შენ ხო ტრამვის გამო და კომენტატორებიც მაგ კომერციული ტიპები ხო გასაგები. კომენტატორები. მაგის კომენტატორები. ომარ, ანუ ხო შენ ტრამვის გამო არ დაანებე თავი? ხო და თამაში ხო გიშლის ხელს და ანუ ბოლო ესე იგი ფეხბურთში ვერ ხარ ჩართული როგორც გინდა ისე. ფეხბურთში ვერა, მაგრამ რა ტრამვა მიიღე? რაღაცას ვახერხებ რა. ხერხემან. გადაუტყდი წელში და მალები მაქვს ამოვარდი. ხო, ნუ შევა ყველგან შევა რა. ზოგადად ეგრეა. ეხა ნახარა გაშიფრავს რას და იგულის ხმა მაგრამ აინტერესებს. შევა ყველგან შევა ყველგან შევა რას გაშიფრავს? ვეღარ შევა. ანუ თუ შევიდა შევიდა რა, თუ არ შევიდა. ანუ ვიზი არ ლაპარაკი აქ. არ არის მაგაზე. აბორა მაგაზე. არ არის ძმაო. თუ შევიდა შევიდა. არა, არა, არა. აა შევჩენკო არ გაგია ანდრეი შევჩენკო? ფუ მაგის დედა შევჩენკო, გარეწარი ტიპია. მაგაზე იყო ხო? უკრაინელი ბიჭო. აა ძმა. ეგ იცი რომ ქალი რო შეიწირა. ვაი მე დედა შევჩენკო. ვაი დედა შევჩენკო, არ ხარხე ვიდეო. ქალი მომაგან ავარიაში დაღუპა, ხო? ბურთი გაარტყა თავში. უშდა რომ მოკლა ხო? ავარიას ეძახიან. ბურთი ყველაზე მეტჯერ რამდენჯერ აგიკენწლიაო? ომარი კეთლის კარგად. ბურთს. არ ვიცი. ბურთს. დივით რომ მულტფილმი იწყებოდა ხოლმე პაპირუსი მაშინ დავიწყე და მშობელთა კრებაზე დავამთავრე. იმიტომ დიახ შემა დამაგდებინა მირწყავდა რა ინფორმაცია რომ უთხეს როგორი ბავშვი ვიყავი, მაშინ დავაგდე.
7 საათი. შენ დააგდო, შენ დააგდო. კლება 7 საათი. დამაგდები. არა, მულტუს უყურებდი ჯერ ჭამე მე. ან თანკენ წინ. ხო. მე ჩავედი ბებია ჩემს ბანკების დახუფაში მიეხმარე, მე ამოვედი. მანქანა. ხა, რა კენწლო ხო იცი რომელია? ერთხელ ვაკენწლე დაიჭერ ხელში და დაგაკია, ანუ უნდა კენწლოთ ან ესე. ანუ პერიოდში უნდა კენწლო რა, ბერჯე უნდა შე. ერთხელ ვიცვლიდი. ერთი მუხლი თავი, ერთი მუხლი თავი. ანუ ჩემი რეკორდი საათ ნახევარი რა. აა, შენ დროზე გაკ ხო უკვე? რაოდენობა უკვე. საათ ნახევარი ძალიან ბევრია. არა, ნუ არც ისე რა. არა, 7 საათზე ხო? 7 საათზე შეიძლება. ანუ არ აღჭირათ ეხა? აა, ბანკებს რო ხუფავდით და თანკენწლიდი? ანუ ესე ხო შევა, რომ ეგეთი რამე მართლა თქვა, რომელიც Show us what you got. იყო ეს. მოიცა ამოვირჭო. დაგვენძრა. ეხა ეს რას დაყენებული არის კამერები? არ უნდა აქვე ვიზავ რა. აი აქვე ვიზავ რა. ან რამდენი ავკენ? ჩანს ეხა ეს. So. იგა. სიმძიმე გავიგე ერთი წუთი. აა, ბუშტით კენწლიდი? სიმძიმე. იმით კენწლიდი? ფალებურტი, ამით ითამაშო მე ბიჭე, მაგიტო ერიგებენ ვერას დროს. ვინმე მუხარათო პროსტა ბურთები. ნაკერი აქვს ძალიან ცუდი ჯერ. ერთხელ ვიღაცამ დამიჯეროს. მოიცა დავჯდე. ეს ბავშვები რო მუხლებით იწყებდნენ ხოლმე კენწლი. ეგ თემა. მე დავიჯერე ნაღდად. არაფერ. მეგობრებო, დღეს ახდება თქვენი ოცნება, როცა მიკერძოებულ კალატოს, მაგას გიწერა მიკერძოებულია. მესის რატო აგინებს ეს მიკერძოებულ კალატოს? არ ვიცი რა ქვია, მაგას ეგ სხვა არსებობს ქართულში. გავსტროჩკავთ. გავსტროჩკავთ. ანუ ხუთი პენალტიდან ერთს მაინც აიღებ. ხო. ანუ ეგ ცოტა ხერხული გაქვს ხო არ არის რომ? ხუთიდან ხუთივე არ წამო კარებში, ერთი წამო და იმას წავიღებ, მაგრამ. ოკეი. ბიჭო, ანუ ახლა ეს კარგი იყო, როცა ეს ჩელენჯი არ არსებობდა და შეიძლება არი არსება და მაშინ ვლატაობდი და აგე 20 წუთი დარჩა. მაინც იმოვედუხს ხა? არ მართლა გონია რომ პროსტა გამოვა კარებიდან. და კარებში, ანუ კარებში გაიტანე გოლი. რატომ არა? აა, აგია ჩადგომა, გამოსტობინ და უკვე. ანუ მაგითიც მოიგებ თუ კარებში შეაგორე ბურს. და არ მინდა, ხელში დაიჭირე. შევარდი კარებში. ისე რომ ბოძებს არ დაეჭახო. არა, ეგრე. ეგრე შემიძლია. აი, 1000 აი. ყველაფერს აკეთებს რომ კარში არ ჩადგეს. გულით ყველაზე შტამბეშტავი ფინტი რა იციო. აუ, ხმელი ფოთოლი მე. FIFA-ში ძმა. თუ ზოგადად. ნახჩი, რეალ. FIFA-ში ნახეთ ახლა ვინ დაიცის, მაგრამ. რეალში. ბიჭო, ეხა ძანაც ვერ მომ 2-1-ია. არა, ეხა არაც ვერ მოგიდიათ. აგინდეს თუ. რატომ უათრებთ, ნო, მაგას. ფინტი. აქ რანაირად უნდა განახო ჩეჩემა. ფინტი აქ. წებო წასმოდია ზომაც. ხო. რას მიყურებს, შენ რამას გავაკეთებ ხა? ამ ომარი გაკეთებს უფრო ფინტას მე არ ვიცი. ა მე ხმელი ფოთოლი ვიცი და ანუ ესე რომ უტყავ და ესე რომ ესე რომ უხორს. ეტენება. ა ზლატანი რამდენ წლამდე ითამაშოს ფეხბურთში? სულ. აი სულ, ჩაკ ნორისული პასუხი. ზლატანი შეიძლება მე იმაზეც ვიზახდი, წამლით რომ მოკვდა. მალე მოკვდება მეთქი, არავინ მიჯერებდა და იგივე ვიზახი ზლატანზე, ხო. რას წახი? ზლატანი წამაში გაიპარე. ომარ, შენ საყვარელი ფეხბურთელი ვინ არის? რონალდინიო. რონალდინიო იცი? ისო? ზიდანი. ზიდანი შენ. ატოჩი, ატოჩი გადა. ზიდანი, ბუფონი და ლორია რა. ნუ ლორია ხა. ლორია ისწავლა რა. ჩემი. ლორია რა ვიცი რა ქიჭდა, ხო? ჩემი არის რონალდო ბრაზილიელი. ა, ორიგინალი რონალდო. კი. ჩვენ არა, ვოიაჯერის მაგა, ჩვენი მაიკები გავრეცხეთ. კაპიტანის მაიკები გავრეცხეთ, მართლა ამას კი აცია, მაგრამ მე გავრეცხე. აშრება. წინა გადაცემაში არ მეც ვარ გახსოვს ეს? არ მე შენზე ადრე გავრეცხე. შენ შენზე სუფთავარ. აგაცინებს. გულით ხომ მე უფრო სუფთავარ რა ჩქო გადაამოწე. არა, შანსი არ არის. მოიეჯის მე თავად დაგვა სპონსორი თქო თუ შეიძლება აქეთ გადაცემაში. აა, ომარ, კაპიტანის მაინც უნდა გადმოგცე, რომელიც დამზადდება რა. ბოდიში უკან შენი გვარი ეწერება. აა, გაიხდე და მატარას მადლობა რომ მოგიტანა მაისური, აი გეტყვი რა, მაისური. უკან შენი გვარი. ბრავო, შენი გვარია წერია, ნომერი რა ციფრი გინდა ეწეროს, მო. მართლა გეუბნები. 10. არა, ეწეროს აწერია უკვე ხა და ხოა შენ. არა, ბიჭო, რომ ხაზავ აი იმას შვები. აა, თავგრევე. ტელეპატიურად. 10 ნომერი, წინ რა გუნდის ისე ხატოს. აი ეს. ნაკრების თუ გალეობა რა ქვია. გერბი, ჩო. გერბი. ჩვენი ნაკრები ალბათ რა.
ქართული? არის ჩვენი? აა, პატრიოტული რა. აი ეს ყალეობა რო ჩაიცვი უცხო ქვეყნისა, კაცი ეგრევე ქართულია, ძმაო. ლორია ეს იქნება, აი იქნება мама ჩემია ბელგიიდან და იქნება ჩემთვის ძალიან წმინდა, რატო ეხები ეხა ეგრე? აი შენ ძმას ეტყობა რომ ნახევრად ბელგიელი ვარ იქ. შენ ძმას ეტყობა რომ ნახევრად ბელგიელი არის. აი ნაშვილები როა მაგას რატო ამბობ ეხა ამ გადაცემში რატო ლაპარაკობ მაგაზე? ა? ომარმა მოიგოს ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატი. აა შემოგე მიჩეული ხა ხო? კი, კი, მე. რომელი ცხოველი? ეხა კომენტატორია და მაგ რომელი ცხოველი? ცხოველი წერია. კი, კი, რომელი ცხოველი? ცხოველი, ცხოველი. წინასამეთყველებას ენდობით ხოლმე. მე გეტყვი. მახარა ერთი იქნება, მაგრამ просто საფრანგეთ ვერ გაარტყავ, ეს ცხოველი? საფრანგეთთან და მიყვებოდი რა. ჩემი დედა ხა. ამის კავკასიური მახარა. მე მე დახი ცხოველი. კავკასიური მახარა ესე არის. მურა מחარა, კავკასიური მურა מחარა, აი. შენ ძმას აღარ უშვებ. საფრანგეთს რა დაიგინა, რომ ჩემი დე ანუ საფრანგეთი გახდება და თქვენ არავინ არ თქვათო. ვაფშე, ანუ საფრანგეთს ობა მარტო მეო. კი გატოჩი, საფრანგეთ ყველაზე ძლიერი იყო თუ რაღაცა კონკრეტულად რაღაცა ის. ანუ ყველაზე ძლიერი რომანით თქვა. მე მგონი რომ აი რა ფეხებს რო რაცებში აცოცავენ ხოლმე, ეგრე უნდა დავსვათ ჩემი ძმა რა. გუნდები რა იყო. მე ვერ მზღარ მე უნდა ჩემი ძმას გადაწყდა ეგრე. წასე ძმებს გულის ტკეოთ ხოლმე ძმებზე. ლუკა აკრანდი. რაფეხა პაული რო იყო ხო გახსოვს? ვი? რაფეხა პაული. რაფეხა იყო 20 წლის მუნდიალზე და საჭმელს შაუყლია და რასაც დააждდებოდა იმას იმაშებოდა. ეს მოიგებს ამბობდნენ, მაგრამ მე მოკვდა და და ვეღარ იგები მე. იმიტომ გავარდა. ატყანდა ხო? ატყანდა. შენ გასხობებს. ან ტიპი არის ძმის პროსტიტუცია, შარტუნდა მე მეუბნება კიდე რაღაცა. ჩემი ძმა ყავს ბიჭო. კარჩე, ამ გადაცემის ჰაილაითები არის ლორია, ჩემი ძმა, მეტი არაფერი არის. რარიო შენი ძმა. რა? რარიო მაგი ძმა? ძმის პროსტიტუცია შენი ბრალდებული რა. იმკაც არ უნდა იუთუბერები და ის სწავლობს და რაღაცას ალაპარაკებს რა. და იქარი რა გითადგა. თან ეს შეება ხომ რა? აი ხო გაიცანი ჩვენ ზო, ხო უნდა იუთუბერები რას სულები? აი იუთუბერ არა. იმ დღეს აზე ურთყავდაში TikTok-ის რეაქციები ჩაწერეო თრაზე. გოლი ყველაზე შორდან რამანძილიდან გაგიტანიაო. კარის ხაზე. აბა რა ყველაზე შორს ასე თქვი. გორში არის კვერნაკის აღმართი რა. სასაფლაოდან მარტო ოღონდ ხუმრობის გარეშე რა. არა, ისეც შეიძლება, აჩი რატო გეცინება? ჩემი ძმა კაცის, თუ იმან იცის ეგ აღარ. მოდიო და ჩემი ბაბუის ძმა კაცის, არა, ჩემი ძმა კაცის ბაბუის ამედია. და გასვენება იყო. და იქ ბურთით თამაშობდით რა, ხა სანამ ის ჩამარხავენ და რაღაცა ერთობით რა. იქიდან დავარტყი. პროსტა ეს ბურთი ხო დაიკარგა, გადავარდა რა. დაიკარგა იმის მაგინეს მორჩა რა რაღაც. საღამოთი მივედით დაღმართზე დაგორებულა და უბანში ორი ქვა კარები რაც გაკეთებული ზუსტად იყო დადებული რა მარ ოღონდ 4 კილომეტრი ნახევარია სასაფლაოდან იმ კარებამდე ოღონდ მართლა გეუბნები არ გჯერა ბიჭო ანუ მაღაზია შორიდან აგაგიტანია მე გამიკვირდა რომ შენთვის 4-9 კილომეტრი აღმოჩნდა ამ შემთხვევაში ზვარი ტრაქში გამი წინდა ტყული ბურთი ტრაქში გამირტყია საკუთარია და მოგვიხევი ძალიან გვაინტერესებს დედამიწა გვალია ეგ ისე რომ იცოდე ხო მართლა შენ ძმის პროსტიტუციის გარდა სხვა რაღაცებიც და წაიკითხო. აი იქნება ხო? მერე. მახარას თვითონ გული დაუწეროთ კომენტარებში. ანუ კალთოს ყველამ დაუწერეთ ჰეშტეგით რომ განთავისუფლე ლუკა. მართლაც ოქტომბერს დაახზე გადავდივართ და უწერთ რომ თავისუფლება ლუკას. ეგეთი ჰეშტეგი იყო მე მგონი ადრესი. ოუ, მოდი მოხდე. აი ესეთ ის აკეთავ. ძვირფასა მაგაბრებო, ეს 10 ჯერ მოხდა მახარას თავში უკვე და ანუ ამიტომ ლაპარაკობს ეს რაღაცებს. ანუ თა იმხარ თავი აქვს რა ყველა ამას მოხდა ხო შეიძლება ბანი იმას აა ექსტრემალური პირობები ომა შეიძლება პენალტს გაუტანდი מחარას 10-დან 10 10-დან 10 წარები არ დამიტყა და ვერ გამიტა მოდი ორი წარი დაგვშა და ამოვწუროთ მოდი ჯონი სინსი ფეხბურთელი რო იყოს რა პოზიციაზე ითამაშებდა ჩამშლელი არა მე მგონი უკანაცვლელი უკანამცველის წინამცველი გაიქნებოდა. უკნა იქნებოდა აშკარად. უკვე არა, წინამცველიც კაი არის. და საერთოდ თავდასხმა. ზევიდან ამი არის ფეხბურთი? თავდასხმა. აი ზევიდან ამე კადრი, ამე ფერია. ზევიდან წაკუსულზე? არა, აი წინიდან უკნიდან და ზევიდანაც ძალიან მაგარია, ჯონ. კი. ხოლო რენდომ თემა, მეგობრებო. მოიტან ახლა ეტავით ხო? ლუის ფიგუს მესამე ძუძუ რო ქონდა, იცოდითო? მართლა ლუის ფიგუს აღმესამე ძუძუ.
მოკლედ, მეგობრებო, ჩვენი სტუდიური ნაწილი ამით დასრულებული. აა, მეგობრებო, ჩვენი სტუდიური ნაწილი ამით დასრულებულია. ხიკალი არ მოიწანეს. არ მოიწანეს ხიკალი. აუტა, არ წუდა შეიძლება, არ მოიწა, არა, წუდა წე შეიძლება. ბიჭო. რაც ნეუნები ის ეგრე წეს. აუ, აი. ხოდა, ეხლა გადავდივართ ჩელენჯზე. აა, გამოიწერეთ არხით, მეგობრებო. ჩვენი არ გამოიწეროთ, მეგობრებო, არავითარ შემთხვევაში, რომ ჩემ ლინკებს აქ არაგდებენ. ომარ, ვიზე ჩამოდიხარ ფსონს, გადავდივართ ეხლა ჩელენჯზე. პრინციპში არც ერთი ან ვიღაცა მოიქი. არჩენ არის კარში დაატყვა და არც ამა მე. მაგას ქვია აძინხუი ხარ. ხო? აძინხუი. ხათ ეხა იგი კაცსაც. ძილობიანი კაცია და არ. ო ნაძინმე ხუი შეესკეგროს. აი, რო გავიდე. დიდი მადლობა. წავედით. წამო აჰა. ანუ ეს 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. ხოდა, დიდი ნაბიჯებიო. არა, იმენა ზუსტი 1 მეტრიანი მას. ხო და არა, იმიტომ რომ ძალიან ახლო არის ხა ამას პონტი არ არის ამ დაჭი. ესე იგი, მეგობრებო, პირველი დარტყმა 5-დან 1 უნდა ავიღო. მიდი პატარა. დავით. შენი ძმა იძახი იქიდან, ყოჩა გიორგი. მიდი, გაიხსენე რაღაცები. უყამ. მიდი, მიდი. აუ ხელი მეტკიდან ძალიან, მიდი. აა, რატო არ გადავხდი? დამედა. მიდი, მიდი ბიჭო, მიდი. კაცო ტაქტიკურად იქებს რა ესე ვინ ბენ? რაღაც უეჭველი ავიღებ რა. დავიდა. აა, გამოთვალე მიდი. ეს ტიპში რო არის, ეს ტიპები რო დარბი არის, სათამაშოა. აბა თუ გავა. ოიმე! დიო, მე გადავდები. მაგრამ ზედა მოსწონული. აბნია. ციო ჩელენჯი ჩაიშალა? აბა, მაგარა მოიგო. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, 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 ჩი. ანუ ტი ვიც უყურებდით მართლა, უბრალოდ კალებს უნდა დაერ. იქიდან დევიდე, დევიდე. შენი ძმა გაიხსენე ისევ? გამწარდა გიორგი. კაია. შენ ვერ ამიღებ ვერცერც. წეგან აგიღე, მაგრამ კაი. ჰა? არ მინდა შეჭება, რა თმინდა. აიდან ურახუნ. ხელდათმანები არ უკეთია ის, გაიგე ძიას. ოხოხოხოხო. ჰა. ანუ ხელდათმანები რო არ უკეთია, სო სარგებლობს, გაიგე? მიდი, მიდი. მოგებული გაქ ძმაო? ვიცი, იმიტომ ყლეზე კიდია. მიდი, დაარტყი, არ გინდა ხა ეს რა ზგონები და ერთი დაარტყი. სო, ეხა გადავხტები. ხო, ერთი დაარტყას რა. პოსტა მინდა რომ გამოუცნო, გაიგე? სუაკეთ ურტყავს. არა ძმაო. ჰა? აგო, რა გინდა? არ წაგო? კი, კი, წავაგე. რა უნდა მეზარება ძმაო, მიდი. კაი, კაი. ოღონდ. ფეხი იყო გახურებული ჯეჩი გაძლა. მიდი. ან დაიწყო ეგ გინდა? ეგ გინდა? და ამიტომ ცხვირში მომხდეს, ხვევი? გრანდიოზული ცხვირი მაგ. აჰა, აიო. მერე? საღო. ან მე 5-დან ერთსაც ვერ გამიტანს. თუ ძალიან შორი არისო რა. ერთ ხوار დაარტყავდი ომა. მე? ხო. დავაი. ვაა, ფიჩი. აგონდა ნასოკია და. მე რატო უკვე ახლა დავარტყა. სადი გოდიხარ, ძმაო. აი, დათხარა, მოდი. რა ვქნა, ძმაო? სადა ვაცილე კარს? გახდება, ძმა. თუ ძალიან ახლო. ბიჭო, უდარი არ დაარტყა. არ ვარტყა უდარზე. და ხელები მეტკინა პროსტა, თორე აი ნებისმიერს. აა, ბაზარი არა. ო, შევისწავ ერთით რა. იმენა შევისწავ. მოძიშვილ, მიდი. მიდი, მიდი, ალა მე ნუ მიჯერე, სადგინეკ და. აიღო. მაო, საღო, ამ მაგარი ხარ. ჯი არ მეკუნა ესეთი მაგარი მე რა იყო მახარას. ბიჭო, ნახე ფეხბურთში ეგეთი კაი, საერთოდ რომ მარცხები ინდახე რომ დავამარცხე. 1000-ზე ჩავიდე ჩემჯიბეში. შენ ნა, შენ კაფეზე მიიღე. ეს ხუ 500 ლარზე იყო ეს? ხო. უი. აა, წინაზე ხო თქვი 1000 ლარზე რო იყო. აი, დაიკიდე. გავიცოდე.
არა, მე არა დაიკიდო, მე კი დავიკიდებ. შენი გადაწყვეტილი ეს დადასილა. აა, მე უნდა ძვირფასო მეგობრებო, შემოგვიერთდა ნიკოლოზიც, როგორც ნახეთ. და ესე მისი არქიც ხო იქნება აღწერაში, ჩემი არ არის და ნიკოლოზის მაინც ჩააგდეთ. და ეს არის ჩელენჯი, ჩვენ უკვე წაგებული გვაქვს ხვია მე და მახარას. იმიტომ რომ კენწვაზია და მე და მახარა ვარ წყვილში. ანუ ვინ ესე ვდგები? ორი ორზე. ხო. ანუ ორი ორზე ვინ უფრო მეც აკენძლის, ანუ თვითონ გადაგდება იყოს, თვითონ ხო რა. აწყობაა რა. აწყობა ხო. მაიც ძის თან დაეცე? არა, ძმა. რაღალეობა ერთია. ანუ ეს ერთი უნდა გამაზონ რა. წავიდა, წავიდა. აკეთე. აა ჩვენ? არა, ესეინც რა. ესე. აკეთე რა დაუდგე? ესე? აია. აა, ვсё. ვсё. 2 3 4 არა, 5 არის ეხა. 5? მე 6-ე. 6. მე 7-ე. 7. ხელი ითולה, აჰა. მე 8. აა! ან შანსი გვაქვს. მახარ. კალკი შანსი. მახარ. მუხლებით რა. რაც გეუნებული შენ. შენზე რასაც ვამბობდი, ცუდი მეკარეთ ხო გადაო. ხო, ბაზარია. ვიციო, ძალიან მაგარი. ერთიც და ხო შეიძლება არა პროფესიონალები, ფიჭო ის. კი, კი, კი. მუხლი იმენა რა. აა, შო ეგა. მუხლი ვერ ვიზამ თუ არა. აუ, იძავ რა. ვერ, ვერაკენ. ეგ უნდა გეჭიროს თა? ოჰო. აი, ხო, ხელს უნდა ეჭიროს. რაგი პიგი ბალანსია. რა წობენ ბიჭო? რა არის ბალანსი? ორი, ეს ნახე ერთი და ეს. ანაირო. კაცო, ერთი შანსი, ერთიც დამოგვიდა. ხო, მუხლოცხლები როარი თამაში ბაზარია? რა შეგიძლია? თავებით. აა, თავებით შეგიძლია. ეგ ანუ დაყვი დაიჭერ და რაღაცის აკეთე და როგორ შეგიძლია? ვიდი, ვიდი. თავებით შეგიძლია. ხალს კი, დავაი. ეხა ვარ თავებით. აუ, არა. ჯობია, გეუნი. ერთი თავებით რა, არ ვიცი. აი, მოდი. ვიდი. ბიჭო, ძიმია, ბოზი. შვილ იყო. წააყლე. აგინა თავი? ბიჭო, ერთიც დავსო. აა. ბიჭო, შეგიძლია ორი დაარტყა რა? აი, კაი, კაი, შუა ეხავსიო. აი, დავი, ეხავსიო. დავი, აი, ეხავსიო. დავი. ფეხი. ფეხი. ბიჭო, და აი, აი, ეგ არის თოლება რა. ნუ იცინი ხარ, ძმაო. ეს არ ამოჭრა ჩასვლას. ნუ ისე ხ თავიდა რა. ბიჭო, ვაჩერებდი და გამაცინე. მუხზე? ბიჭო, არა, მოიწე, ეხა ეხა მართლა. სტრატეგი. ეს დადოს რა, ეს ეჭიროს. აა, მაგიტო ვერ. ამე ეს როგორ უნდა ისეთქეს? აი, ასნა. მიდი, დავაი. ბიჭო, შეიძლება შენ არ გაიცნო, გაიგე? შენ არ გაიცნო. ახლა, დავაი. დავაი. მე ვაჩერებ. ამოარჩიე. ასალია, არა, კაია, კაია. 7 საათი კი გამოვიდა კენტო ისეთო. არა, ყლება და ერთი და პოზიციური იყო მე ამე და სამართალი, ძო. ბიჭო, ტესტივად კეთდება რა. მოდი. ხო და ის არის, ანუ ჩვენ ამ დღეხანი ერთად თამაშობთ. ვარჩიშობენ ძმაო, ეგ არა. ასოსო, იმენა. იმენა ბოლ. მაშინ ამისფერე ისევ ჩვენტო. ა ბოლ. აი მე იმენა ბო. დავა. ბა. ეგრე, ეგრე. გიჟივი. მუხლები, მუხლები. აზი არა. ამათ ფონზე როგორც ესე თამაშობენ, როა ვაფშე არ იყო და ერთი ჩვენ უდის 9-ს. დაგემშვიდობებით მეგობრებო. მე კალათოს მე მოუგე, მაგრამ ამ ადამიანებთან ჩვენ წავაქეთ. კალათოსმა, კალათოს გერბოგი, კალათოსმა წააგო, იმიტომ რომ რეალურად 5 პენალტი გაგიტანე, მე უბრალოდ კარში ვერ მოვარდი ერთ. ანუ შენი მონაცემის იმედი რომ ქონდა რომ ეგ კატის სისტრაფე და მანგუსტის რეაქცია და რაღაცა ეგ ყვილი აღმოჩნდა. ანუ რა, აი ესე ვიღებდი ბურთესას. ოჭახ. დაგვიწერეთ ვინ იყო შემდეგ სტუმარი, გამოვიწერეთ ეს არქი. რა თქმა უნდა, ომარის და ნიკოლოზის არქი აღწერაში იქნება, ოქტომბრის არქი არ იქნება. აღწერაში არც ერთ ვარიანტში, საეჭვკაცის არ იქნება. დები, არ მინდა წამყარება რაღაცა. აი, დაბალი ხარ. აი, ეგე მინდა. და მიმართავ სპონსორებს და ასპონსორებს ოქტომბრის არქი. მეტი რა გქანას კაცო? მომავალ შეხვედრამდე. და თავისუფალ ლუკას. აუ, კარგად. შუმათ მეუნეოდა ფეხი გაშალეო. ეს ის გაშხოვის ის ეკმა. ამოწიე რა. აი ხა ყური, აქედან გავიტანო გოლი? მარცხენა. არა, მარცხენით მიიჭერს. მარცხენი. აუ, რა მაგარი გამორბენი ხო? ბალეტის აი, მე გქონდა ამას იზამდი, აი.
რატომ მე ბევრი სპონსორი მყავს?